მოგესალმებით დღევანდელ ვიდეოში განვარცხობთ ხმებზე მუშაობას, დავამატებთ მტრებს ხმებს, ასევე ვისწავლით როგორ მართოთ კოდიდან აუდიო სოურსის ხმის დაკვრა სხვადასხვა კლიპის მეშვეობით, ასევე შემოვიტანოთ თამაშის მთავარ მუსიკას. მოდი პირველ რიგში ჩვენი მტრები გავახმოვანოთ, ესე იგი გავაჩინოთ ჩვენი walking enemy სცენაზე. walking enemy-ს როგორც ვითხავთ ორი შვილი, ეს არის moving positions და walking enemy თვითონ. თვითონ walking enemy, რომელიც არის კონკრეტულად enemy, აი ობიექტზე დავდგეთ, დავაწვეთ ერთ კომპონენტ და ავირჩიეთ audio source. audio source-ში მივაბათ ტრის ხმა, რომელსაც ხვდება ტყვია. პირველ რიგში გავთიშვით play on awake, რომელიც არ გჭირდება, რადგან ამას ამ კლიპსაც კოდიდან უკრავთ. შევდივართ desktop-ზე, სადაც მიგდია ესეთი ფაილი და შემოვიტანოთ ჩვენს sound-ებში. ჩვენს sound-ებში ფაილია shoot cha ქვედა ხაზი 01. მოდით პატარა ფაილების კლასიფიკაცია გავაკეთოთ. აქ sound and music-ში შევქნათ ერთი ფოლდერი, დავარქოთ player sounds. player sound-ში შევაგროთ ყველა ის ხმა, რომელიც ჭირდება player-ს და შევქნათ კიდევ ერთი ფოლდერი, დავარქოთ music. აქ გვიქცია music-ი, ის music-ი შევაგროთ music-ში. შეიძლება კიდე რამდენიმე music გქონდეს თამაში, ამიტომ ყოველთვის კარგია კლასიფიკაცია. ასევე შევქნათ ერთი ფოლდერი, დავარქოთ enemy sounds. და enemy sounds-ში, enemy sound-ში შევაგდოთ აი ეს ჩვენი ტრის ტერსი, რომ ხლა აქვს ფისტოლეტის მორწმისას აი ეს sound-ი. ესე იგი, მოვნიშნეთ walking enemy, მას არ აქვს ჯერ აუდიო კლიპი, ამიტომ მოდით მივაბათ ეს ჩვენი აუდიო კლიპი. და გადავიდეთ walking enemy-ში, script-ში და მოდით გამოვიძახოთ მაში, როდესაც ხვდება ტყვია. ეს ხმა მაშინ დაუკრათ. ესე იგი, ჯერ პირველ რიგში მივაბათ ეს audio source-ი ჩვენ ტერს. გავაკეთოთ რეფერენსი. ესე იგი, get hit audio source დავარქოთ. get hit audio source-ი პირდაპირ მივაბათ enemy-ს. get hit audio source-ი მივაბათ enemy-ს და get hit audio source-ი გამოვიძახოთ აი ამ ადგილას, როდესაც on trigger enter-ში ტყვია ხდება ჩვენს enemy-ს. play. მოდით ნახოთ როგორ მუშაობს. თუ მოუსმენთ, ტერს აქვს მორწმის ხმა. ესე იგი, მოდით იგივე გავაკეთოთ ჩვენს flying enemy-ზე. ჩავაკეთოთ ჩვენ walking enemy, ხელი რომ არ შეგვიშალოს და flying enemy ჩართოთ. flying enemy-ზე ზუსტად იგივე ვაკეთებთ, სადაც script-ი დებს იმ ობიექტზე, დებთ audio source და sound-ში, sound-დან, enemy sound-დან გადაგვაქ audio source-ი about clips. ესე იგი, როგორც ხედავთ, აქ კიდევ ერთ გამოჯობესებას წავაწყდით. ანუ ჩვენ walking enemy-ისთვის გამოაცხადეთ get hit audio source-ი და იგივე გჭირდება flying enemy-ისთვის. ამიტომ იმისათვის, რომ ორჯერ არ გამოიმეოროთ ერთი და იგივე, ამისათვის ჩვენ ვიცით, რომ ყავს ერთი მშობელი კლასი enemy, ამიტომ ჩვენ enemy-ის გავუწეროთ ეს get hit audio source-ი, რომელიც არის საერთო. დაბრუნდეთ. და როგორც ხედავთ, get hit audio source-ი გაუჩნდა flying enemy-ს, იმიტომ რომ ეს არის enemy-ში გამოცხადებული და როგორც თქვით, ნებისმიერ მშობელი შვილი ობიექტის კომპონენტები ყოველთვის გამოჩნდება შვილზე. ანუ ვისაც ყავს რომელიმე რამდენიმე პარენტი, აი ამ პარენტების public ცვლადები ყოველთვის გამოჩნდება თვითონ. გადავთქვით ჩვენი audio source-ი მივაბათ ჩვენ enemy-ს და walking enemy მოვნიშნოთ. walking enemy-ში ყველაფერი კარგად არის. მოდით ახლა შევამოწმოთ ჩვენი ტერი. როგორც ვისვრით, ხდება ტრიგერ, აქაც კიდევ ერთი შეცდომა ვიპოვეთ. ესე იგი, ჩვენ როგორც ვთქვით, რამდენიმე კოლაიდერი, როდესაც ადევს ჩვენს ობიექტს და მასში რაღაც კოლიზია შედის, ერთ კოლაიდერად აღიქვამს. აქ ერთი პატარა შესწორებაა გასაკეთებელი. შევდივართ walking flying enemy-ში და flying enemy-ში get hit bullet, აი ეს კოდი იმუშავებს.
ორივე კოლაიდერისთვის, როდესაც დიდ ტრიგერს ხდება და როდესაც მის ტანის კოლაიდერს ხდება, რომელიც შემდეგ ირჩევა გაღვიძებისას. ამიტომ აქ ერთი ჩასწორება უნდა შემოვიტანოთ, თუ awake არის. ანუ თუ უკვე ტერმა გაიღვიძა ამ შემთხვევაში. მოდით გავუშვათ და ნახოთ. ესე იგი მტერი ჯერ awake არის, ამიტომ თქვია კი შემოა იმ ტრიგერ ენტერში ბულეტი, მაგრამ awake ცვლადი არ იქნება true და შესაბამისად აი ამ კონცერტს შეასრულებს. მოდით გავაღვიძოთ ჩვენ მტერი. ხმა არის მოდა, ნახოთ რატომ არის მოდა. იმიტომ რომ ჩვენ არ უკრავთ კოდს, რა თქმა უნდა. არ და სადაც არ ვიძახებ დაკვრის კოდს, ამიტომ განიმუშავებს. ამიტომ awake-ში როდესაც ბულეტი ხდება, ესე იგი უკვე damage მოხდა, აი აქ გავაკეთოთ ესეთი გამოძახება walking enemies მსგავსად. Get hit audio source play. Get hit audio source play. შეგვიძლია პირდაპირ გადმოვიტანოთ კოპირებით, იმიტომ რომ ეს არის საერთო ცვლადი, რომელიც enemy-ში არის განმარტებული. დავაკეთოთ. Get hit audio source play. მე კარგად ვერ გავიგე. მოხდა თუ არა. ეჩქარათ ა ფლაინგ ენემი. Get hit audio source. ნახოთ. ა დიახტება. მოდით. ესე იგი ჩვენ გვაქვს ხმები უკვე, მტრების მორწმის ხმებიც. მოდით ახლა შემოვიტანოთ თავარი მუსიკა. თავარი მუსიკა ეს არის ობიექტი, რომელიც მთლიანი სცენის განმავლობაში უნდა უკრავდეს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ერთი ობიექტი გავაკეთოთ და დავარქვათ game, ვთქვათ in game music. In game music-ში შეგვიძლია ერთი audio source კონდეს და ამჯერად იყოს play on awake. იმიტომ რომ ეს არის ობიექტი, რომელიც დაწყებისასვე უნდა უკრავდეს. ანუ როდესაც დაიწყება, play on awake შესრულდება და ავტომატურად აი ეს audio source-ი გაეშვება. Music შევიდეთ და მოდით მივიღოთ ეს music. და უცნაური მუსიკა. მოდით ცოტა ხმა ჩაუწიოთ volume. დავაყენოთ 0.5-ზე. ნონთელ პირდაპირ ის შეგვიძლია ნონთელ 3-ზე დავაყენოთ თქვა და გავუშვათ ჩვენი. ნონთელი 1. მუსიკას არ გვაწუხებს და ძალიან კარგადაც ისმის ბექგრაუნდს. ესე იგი, მუსიკას გვაქვს ჩვენ თამაში. მუსიკას რაც შეეხება, ერთი ჩასართავი ციჩკა დაგჭა, ეს არის ლუპი, ანუ როდესაც თამაში დიდი ხანი თამაშობ და ჩვენი გეიმპლეი ტაიმი გაცდება დრო 2:58 წამს, მუსიკა დამთავრდება და აღარ გაჩუმდება, აღარ დატრიალდება, ამისათვის საჭიროა ლუპი გავაკეთოთ. ამ შემთხვევაში როდესაც მუსიკა გავაკეთებში ავტომატურად დაიწყებს თავის. მოდით ახლა გავაკეთოთ პისტოლეტის სროლის გაუმჯობესება, მაგალითად ახლა უკრავს მხოლოდ ერთ კლიპს და უკრავს რამდენიმე კლიპი რენდომზე, ანუ შემთხვევით დაღებული რამდენიმე კლიპით. ამისათვის მოდით ეს კლიპები შემოვიტანოთ ჩვენს ესე ვთქვათ ვეაფონში, სადაც გვაქვს პისტოლეტის სროლა, პისტოლეტის სროლა გვაქვს ერთი, ამიტომ შემოვიტანთ მოდით რამდენიმე. ესე იგი ჩვენ პისტოლ ესეთი რამდენიმე. კლიპი გვაქვს, რომელიც რენდომზე უნდა გავაკეთოთ და გამოდის ესე ვთქვათ რენდომიზაცია. შევდივართ ვეაპონს და მოდით ვეაპონში გამოაცხადოთ აუდიო კლიპების მასივი. ესეთი რაღაც public audio audio clips massive install audio clips audio clips-ი პირდაპირ არის აი ეს ფაილი,
რომელიც შეგვიძლია მივაღოთ. ესე იგი, ჩვენ სულ გვაქვს 6 ცალი აუდიო კლიპი. გაგვიშთა ვეაფონში 6 ცალი. გაგვიშთა მასივი, რომელსაც აქ უნდა გავუკეთოთ 6 ელემენტი. და მივაღოთ ეს აუდიო კლიპები აი ამ მასივს, პისტონ აუდიო კლიპს სათითაოდ. მაგრამ ჩვენ სულ გვაქვს თუ არ ვწდები 7, იმიტომ რომ პისტოლ 0 8 გვაქვს, ესე იგი, მოდით ეს გავაკეთოთ 7 ელემენტიანი და აი ეს ჩვენ პისტოლ 0 8, რომელიც ახლახანს არის მიბული აუდიო სორსზე და უკრავს, გადავიტანოთ ამ მასივში. ხოლო აუდიო სორს კონკრეტულად რა პისტოლეტის ხმაც აქვს მიდებული, ეს გავაუკმოთ, ასე ვთქვათ. აი მობილის გასწრული არის ესეთი გვალი ღილაკი, ვაწვევით და ვირჩევთ ნან. ანუ ჩვენ არაფერი არ გვაქვს მიბული, ასე ვთქვათ. ამას რატო ვაკეთებთ? ახლა ვაჩვენებთ კოდიდან, თუ როგორ უნდა მივაბოთ პისტოლეტის რაღაც ნებისმიერი კლიპი აუდიო სორს და დავუკრათ. გადავდივართ ვეაპონის კლასში და ვეაპონის კლასში სროლა ვაკეთებს ასეთ რამეს. შუთ აუდიო სორს, ახლა რომც ვისროლთ, არაფერი არ მოხდება, არ დავუკრავს, რადგან აქ აუდიო კლიპი არ არის მიბული. ესე იგი, შუთ აუდიო სორს, წერტილი, კლიპს მივანიჭოთ. პისტოლ აუდიო კლიპსის თქვათ მესამე ელემენტი. ხოლო მინიჭების შემდეგ ჩვენი აუდიო სორსი დავკვეთ. ოდეს ნახოთ რა მოხდება. ესე იგი, პირველ რიგში როგორც მუსიკა გავთიშოთ ჯერ, რომ არ შეგვიშალოს ტრიმინგში, ამიტომ ხმას ჩაუწიოთ, რომ ნულზე დავაყენოთ. ესე იგი, პისტოლეტს ვეაპონს თუ მოვნიშნავთ პლეიერზე, ხედავთ რა აუდიო კლიპი არ აქვს. როგორც გავისვრით, გაუჩნდა პისტოლ 05. პისტოლ 05 არის ზუსტად აი ეს მეოთხე ელემენტი რიგით 0 1 2 3 ინდექსით მესამე, ანუ პისტოლ 05 და მიენიჭა და დაუკარით. მოდით გავაკეთოთ რანდომიზაცია, ანუ შემთხვევითად აი ამ ასივიდან შემთხვევითად რომელი ელემენტი ამოვარჩიოთ ყოველი სროლისას. ესე იგი, ამისათვის ვაკეთებთ ისეთ რაღაცას: პისტოლ აუდიო კლიპ და მოდით ცალკე გავიტანოთ int random clip index მივანიჭოთ. random ესეთი ფუნქცია unity-ში, random range და range გადაეცემა მინიმალური და მაქსიმალური რიცხვი და მათ შორის მაგათად 0-სა და 100-ს თუ გადავცემ 0-ს და 100-ს შორის 100-ს შორის რაღაც რიცხვს დაგვიბრუნებს, მაგრამ თვითონ მაქსიმუმი რაც არის იმ რიცხვს არ დაგვიბრუნებს. ამიტომ random range უნდა გადავცეთ, ესე იგი ბული. ვაძლევთ აი ამ პისტოლის აუდიო კლიპების ინდექსაციას 0 და წერტილი ლენქსი, ანუ რამდენი ზომაც არის მასივის ის რიცხვი და 0. და პირდაპირ შეგვილია ეს რანდომ ინდექსი ამოვიღოთ ნებისმიერ ელემენტი ჩვენი მასივიდან. მოდით ახლა ნახოთ რა მოხდება. დავაკვირდეთ ვეაფონის აუდიო სორს. მიენიჭა 4 7. როგორც გესმით, ესე იგი უფრო მრავალფეროვანი გახდა აი ამ პისტოლეტის სროლა. დავაბრუნოთ ჩვენ მუსიკა. მოდით, პარემ ჩვენ ტრებს.